ქართული ხმების მესამე თაობის ტრიოში მოგვიერთა თორნიკე ბეროშვილი, ნიკოლოს სერცოდე და გიორგი ჩხაიძე. დილამშვიდობის და დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. პირველ რიგში მინდა გკითხოთ, როგორ შეიკრიბეთ, რამდენი ხანია რაც ტრიო შექმენით და ბავშვობიდან მეგობრები იყავით თუ სიმღერამ და გაახლოვათ? ანუ გავისანით ერთმანეთი ქართულ ხმებში ახალი თაობა შეიქმნა სადღაც 7 წლის წინ ალბათ. იქ ერთად ღეროდით ან ქართულ ხალხურ სიმღერებს და მე ნელა დამეგობრდით, მე გასტროლები მქონდა იქ, უფრო დავახლოვდით და მე შევქმნით რა მოგვიდა ესეთი იდეა. აი ხა უკვე სადღაც 3 წელი ერთად ვართ. ისე საინტერესოა, დიდი ანსამბლია და რატო სამნია, მაინც ტრიო რატო, ხო, კვარტეტი ყოფილი. აუ, შევეწყვეთ რაღაცა. ანუ აი ეს თქვენ სამში რაღაცა ის დაიბადა, ხო? ე მე და გიორგი უფრო ბავშვობიდან ვდივართ, ანუ პირველი კლასიდან და ერთად პატარაობის ერთად ვყავი და ერთად მივედი საერთოდ მე და გიორგი. ანუ თორნიკე უფრო ცოტა მოგვიანებით გავხსენე, ჩვენზე დიდიათ, ანუ შედარებით და რაღაც ესე მოგვაფიქრდა, რომ ერთად შეუკრებინიყავთ და ისიც გამოვიდა. გიორგი, რამდენად საპასუხის მგებლო არის ესეთი ტრადიციების მქონე ანსამბლის მესამე თაობა რო ხარ? ძალიან საპასუხის მგებლო არის და ვცდილობთ რომ ვასახელოთ ქართული ხმების. იმიტომ რომ ანუ ხშირად იყო რომ კონცერტები ხონია, ანუ მეორე თაობასთან, პირველ თაობასთან ერთად დაჟეთქეს უკვე მომენტესობა აღარ არის და ანუ დიდი როგორ გითხარით, ანუ პასუხის გებლობა გაქვს შენ თვითონ, რომ ამ სახელს რო ატარებ, რაღაც გინდა რომ რაღაც შენს უფრო მეტი და მეტი რაც შეგიძლია რომ დაანახოს მენელს და ვცდილობ ყველანაირად და როგორ გამოგვივა დანარჩენი ყოველ მომასია. ყოველთვის მიდის ხოლმე შედარება თაობებს შორის და ალბათ ეგეც რაღაცა სტიმულია ერთგვარი რომ თქვენც გინდათ რომ ის უბრალოდ ერთისაა რომ დღესდღეობით როგორც ანუ ჩამოყალიბებულები იყვნენ პირველი თაობა და მეორე როგორც 12 კაცი 13 კაცი დაახლოებით, ანუ ეგრე ანსამბლი თვითონ დღეს არ ვართ, იმიტომ რომ რაღაც ვაპირებდით, ესე თუ მე ავირიათ, დავირიათ და ანუ დღეს ხელმძღვანელი ყავს თუ არა? დღეს ხელმძღვანელი არ ყავს, ჩვენ თორე რეპეტიციოთ, მაგრამ ანუ დავით არჩვაძე, ზურაბ აკურაძე, გრიგალაშვილი ახლა ანუ გვეხმარებიან ყოველთვის ჩვენ გორჩი არიან, როცა არ უნდა დაგჭირდეს, იმიტომ რომ ალბათ მაგათ ხელში ვართ გაზრდილები, გინდა სიმღერის თვალსაზრისით, გინდა როგორც ადამიანებიც ჩამოყალიბდა ამდენი წელია მათ გვერდით ვარ და ანუ რაღაცა სწავლობთ და მადლობა პირველ რიგში მათ რა, იმიტომ რომ პირველ რიგში დამსახურებაც არის, მათი დამსახურება დღესო ჩვენ ერთად ვართ რა. და მხოლოდ ქალაქურ სიმღერებს ასრულებს თუ აი თქვენი რეპერტუარი მრავალფეროვანია? კი, ხალხურებსაც, მაგრამ უფრო იშვიათად, ძირითადად რაც არის უფრო ხალხურებს. ვარ წერთ სიმღერებს. კი, კი, რა თქმა უნდა. წერთ სიმღერებს? აი რომელი კომპოზიტორი გიწერთ სიმღერებს და ძირითადად ძველ სიმღერებს ასრულებს თუ? აი ხო, მაგალითად თვითონ დათო არჩვაძემ დაგვიწერა ერთი სიმღერა, რომლის არანჟირებაც უკვე გაკეთდა და ვაპირებთ რომ ჩავწეროთ ახლა და იმედია მალე მოისმენს მსმენელი. აი მუსიკა თქვენი ძირითადი საქმიანობა არის თუ კიდევ ხო სხვა რამეთ ხართ დაკავებული? თორნიკე შემ შემთხვევაში ალბათ ოჯახით მოგცდეს ეს მამას გულისხმობ, რა თქმა უნდა. კი, რა ვიცი, ნუ ვცდილობ ყოველ შემთხვევაში რომ მუსიკის მხარეს წავიდე, ხა თან მუშაო კიდევაც ბიზნესებს წავალობ. რა ვიცი, ნახოთ რა საითაც გადაიხლება. კი, წავალ. ნუ მინდა რომ სიმღერა. ძალიან ძალიან ამ სფეროში ხარ. და მღერი. კი. აი გიორგი, რა გეგმები გაქვთ ტრიოს? მოახლოეს მომავალში რას გეგმათ, ან ახლა რაზე მუშაობთ? ეხა ჯერჯერობით, ანუ ნიკუშამ რო თქვა, ჯერ მაქსიმღერის ჩაწერაზე და ჯერჯერობით გიორგი ქორწილს უნდა მოხედოთ და მე ეხა ქორწილს რა სიმღერები წარმოგვიდგენთ? ბევრი დრო მაინც არ გვაქვს ხა ზამე სიმღერას რო დაუთმოთ, იმიტომ რომ სწავლობთ სამივე და აი ის გვიჭირს რა ხშირად რო შევხდეთ. ანუ ძირთადი საქმიანობა არ არის გამოდის სიმღერათ. ხო, ანუ ხშირად. თუმცა შეიძლება რომ დაგეკმილო. უახლოს მომავალში კონცერტი რაღაც არ არის დაგეკმილი? კონცერტი ნამდვილად არ გქოს დაგეკმილი, მაგრამ ანუ ვიცით როგორ ხდება ხოლმე, რომ შეიძლება საერთოდ არ ვიცოდი და 1-2 დღის წინ უცებ გავიგოთ რაღაც კონცერტი ან რაღაცა და უცებ მოხდეს იმდა. აი რამდენად ხშირად ხდება? ხშირად თვეში ერთხელ დაახლოებით მაინც გამოდის ალბათ. თვეში ერთხელ. კარგით, მაშინ დღეს ჩვენი მაყურებლისთვის შეასრულეთ სიმღერა და რას გქონდა? პატარა პოპურ სიმღერებს, წვიმიანი დილა კი არის, მაგრამ ცოტა დავახიოთ. რა დილა თენდება, სიმღერა მინდება, ფოთოლთა შრიალი ფრინველთა ხმა სიყვარულს პირდება. გული მღერის, გული ხაროს,
ბრუნავ ზედამიწა უღრუბლოდ საგრიალას ვარ აგინდა სხვა ბრუნავს დედამიწა უღრუბლოდ საგრიალას ვარ აგინდა სხვა ფრინავენ მერცხლები ათას ფერგუნდება თუ გაგიფრინდება დღეს ერთი ხვალ ასი დავრუნდება გული მღერის გული ხარობს ბრუნავს დედამიწა უღრუბლოდ საგრიალას ვარ აგინდა სხვა ბრუნავს დედამიწა უღრუბლოდ საგრიალას ვარ აგინდა მოწყენილი სახე ვირღეს არ იქნება სიღარული თურმე ღმერთმა ასეინება ახტენილი ოცნებების ძლები იწება მაგრამ არ გისველი წლების გადავიწება მოწენილი სახე ვირღეს არ იქნება სიღარული თურმე ღმერთმა ასეინება ახტენილი ოცნებების ძლები იწება მაგრამ არ გისველი წლების გადავიწება Браво. Исе ვერ გაგიშვებთ კიდე ერთი სიმღერა რომ არ მიმღეროთ. Алло, плюс хемгоне. Он тест ცოტა მხიარული სიმღერა არის, მაგრამ საერთოდ არა უშავს სიმღერა. ნებისმიერ სიმღერას მოვიწყე. ნებისმიერ სიმღერას მოვიწყე. Алло, плюс херо. შემოხვდა გუში. დამოგრძალები თავი და ხარა აშრიალ დადა გაზაფხული რო მე დაშენასე შემოგვახარა ალულის ხესრო მოსეხეთოდი მიხარ სახსორად დიხან სადარე ნამი ბასუხე ახამობის ნიშნად თეთრი ღავი შემომა ხესრო მოსტეხეთოდი მიხარ საცორად დითხას არარე ნამი ბასუხეთ ახამობის ნიშნად თეთრი ღავი შემოღარე ალიან დიდი მადლობა. მე მგონი ძირითადად თქვენი საქმე ეს უნდა იყოს. კი, ნამდვილად. არაფერი გემჩნევათ, რომ ძირითად საქმენობას მუსიკას არ არის. არ უშლის შეჯერობიდან. არ უშლის, ნამდვილად. მაყურებელს შევახსენებთ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ ქართული ხმების მესამე თაობის ტრიო. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგიხდით ნიკოლოზ სერცაძე, თორნიკე ბერაშვილი და გიორგი ჩხაიძე. კიდევ